სამუშაობას განაგრძობს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახურო, ეს არის ახალი 12 წესოპო ჩაკვეტაძესთან ერთად დამარჯობათ. ვინ მოაწერს ხელს ამნისტიის კანონს, პრეზიდენტი თუ პარლამენტის თავმჯდომარე, ვადა დღეს იწურება პირველმა პირმა ერთხელ უკვე დაადო ვეტო უკვე მიღებულ კანონს, მიხეილ სააკაშვილი არ ეთანხმება კანონის ზოგიერთ მოხს. მათ შორისაა ჯაშუშობასა და პედოფილიაში მსჯავრდებულების გათავისუფლების მოთხოვნა. მიუხედავად ამისა, 28 დეკემბერს პარლამენტმა პრეზიდენტის ვეტო 91 ხმით 24-ის წინააღმდეგ დაძლია. შემდეგ კი დაწუნებული კანონი ხელმოსაწერად კვლავ გადაერძავნა პრეზიდენტს. კანონმდებლობის თანახმად, იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტი კანონს ხელს გადაერძამდნენ 7 დღეში არ მოაწერს ამას, საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარე თავად რა აკეთებს კანონი ძალაში გამოქვეყნებისთანავეშევა, შეახსენებთ პარლამენტის მიერ მიღებული ამნისტიის კანონი თითქმის ყველა მსჯავრდებულს ეხება. მიხეილ სააკაშვილმა პატრიარქი დაცვის გარეშე დატოვა. პრეზიდენტის ბრძანებულების გამო ამერიდან საპატრიარქოს მოუწევს დაითირაოს კერძო დაცვის სამსახური. ექსპერტები ამ მოვლენას უარყოფით შეფასებას აძლევენ და აცხადებენ, რომ დაცვის მოხსნა პრეზიდენტის მხრიდან პატრიარქის მიმართ დამოკიდებულების მაჩვენებელია. ამასთან დაკავშირებით საპატრიარქოს ჯერჯერობით კომენტარი არ გაუკეთებია. სამზადისი პატრიარქის იუბილესთვის 95 წელი მისი უწმინდესობის აღსაყრებიდან 80 კი დაბადებიდან ფონდი იავნანა პატრიარქს იუბილეს მსოფლიო საოპერო სცენის ქართულ ვარსკვლავებთან ერთად გალა კონცერტით მიულოცავს. კონცერტი 4 იანვარს თბილისის საკონცერტო დარბაზში გაიმართება. კონცერტისთვის მზადება უკვე დაწყებულია და მომღერლები რეპეტიციას ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში ატარებენ. დღეს კი სამების საკათედრო ტაძრის ახალგაზრდულ ცენტრში პატრიარქის იუბილესთან დაკავშირებით მოქალაქეთა მიღება გაიმართება. ყველა მსურველს შეუძლია პატრიარქს ეს საიუბილეო თარიღი ები პირადად მეულოცოს. მიღება საღამოს 7-ის ნახევარზე დაიწყება ხვალკი 12 საათზე კათოლიკოს პატრიარქი სიონის საკათედრო ტაძარში სამადლობელ პარაკლის რა დაიხდის. დეკანოზი გელა ჩადუნაშვილი მისი უწმინდესობის საიუბილეო თარიღებთან დაკავშირებით თბილისის ამიერკავკასიის მუსლიმთა საბჭოს თავმჯდომარე შეიხი ფაშა ზადე ესტუმრა მუსლიმთა საბჭოს თავმჯდომარის თვითმფრინავი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ცოტა ხნის წინ დაეშვა. ფაშა ზადესთან ერთად საქართველოში აზერბაიჯანის მილი მეჯლისის წევრობით ჩამოვიდნენ მუსლიმთა საბჭოს თავმჯდომარის აეროპორტში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მღვდელმთავრებთან და სასულიერო პირებთან ერთად დახვდა. პატრიარქმა მადლობა გადაუხადა ამიერკავკასიის მუსლიმთა საბჭოს თავმჯდომარეს ჩამოსვლისთვის. თავის მხრივ ფაშა ზადემ აღნიშნა, რომ ყოველთვის მიიჩნევდა საქართველოს პატრიარქს თავის უფროს ძმად, აზერბაიჯანელი ხალხი კი გრძნობს უწმინდესის სითბოს და სიყვარულს. ფაშაზადემ პატრიარქს აზერბაიჯანის პრეზიდენტის ილჰამ ალიევის მილოცვაც გადასცა. თქვენ ხართ ხიდი ჩვენს ერებსა და მთავრობებს შორის. მადლობას გიხდით ჩამობრძანებისთვის. მადლობას ვუხდით თქვენს ყველა თანხლებს. ყოველთვის ჩემს უფროს ძმად გთვლიდით. თქვენ ყოველთვის გუჩვენებდით გზას. ყველაზე რთულ დროს ჩვენს გვერდით იყავით. არაჩვეულებრივი ადამიანი ხართ. თქვენი გული სიყვარულით სავსეა. ვცნობთ, რომ თქვენ მთელი კავკასიელი ხალხის მეგობარი ხართ. არ შემოძლოთ დღეს არ ჩამოსულიყავით საქართველოში. უფალს თქვენ დიდხანს სიცოცხლეს ვთხოვთ. აზერბაიჯანელი ხალხი ძალიან დიდ პატივს ქცევთ. საქველმოქმედო ფონდი მომავლისკენ თუშეთის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა პანსიონატს ესტუმრა. ფონდის წევრებმა ბენეფიციარებს ახალი წლის დადრომა საჩუქრებით და ტკბილეულით მიულოცეს. ბენეფიციარებმა კი სპეციალურად სტუმრებისთვის ახალდახალო კონცერტი გამართეს. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებმა კონცერტის ბოლო საზეიმო ტორტიც გაჭრეს. ასე მგონია, რომ ისინი კიდევ სხვებსაც მოიზიდავენ იმისთვის, რომ უთხრან, რომ აი დუშეთში არის ასეთი პანსიონატი და აქ მაცხოვრებელი ბენეფიციარებისთვის ხალხთან ურთიერთობა აუცილებელია, იმიტომ რომ ესენი ჩვეულებრივი საზოგადოების წარმომადგენლები არიან. მინდა მადლობა გადავხატო დღევანდელ სტუმრებს მობრძანებისთვის, ასეთი თბილი სიყვარულისთვის, ასეთი თბილი დახვეწისთვის. ჩვენ დღეს ჩვენს ამხანაგებს გაულამაზეს ის ბედნიერი წუთები. ორგანიზაცია მომავლის რკენის სახელით მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ყველა იმ ადამიანს და ყველა იმ ორგანიზაციას, რომელიც მხარში ამოგვდგა ამ ორგანიზაციის ღონისძიების ჩასატარებლად. ჩვენი ფონდის მიზანიც არის ის, რომ ასეთ ხალხს ვაგრძნობინოთ, რომ ისინიც არიან ისეთები, როგორც ჩვენ.
Ახლა ამინდის პროგნოზი 7 იანვრიდან ამინდი გაუარესდება სინოპტიკოსების ინფორმაციით ამინდის გაუარესება წვიმები დაიწყება შემდეგ ის თოვლჭყაფსა და თოვაში გადაიზრდება. საკმაოდ დაეცემა ტემპერატურაც დღისით თბილისში სითბო მხოლოდ 3-4 გრადუსი იქნება ღამით კი ყინვა ნავარაუდები მათ შორის მხოლოდ დედაქალაქში ტემპერატურა -4-6 გრადუსამდე დაეცემა 10 იანვრიდან ქვეყანაში ისევ გამოიდარებს. დაკლავს საქართველო როგორ ხვდებიან რაჭაში ახალ წელს. ხინის სიმღერები და რაჭული ალილო რაჭული ლორი ტრადიციული რაჭული განთქმული ლობიანი და შეეთი ხვანჭარა სოფელ სადმელში მცხოვრები მარგველაძეების ოჯახში ახალ წელს ტრადიციული რაჭული სუფრით შეხვდნენ ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. ამბროლაურის რაიონის სოფელ სადმელში მარგველაძეების ოჯახში შობა ახალ წელს ტრადიციული რაჭული სუფრით შეხვდნენ. ოჯახს სტუმრად ანსამბლის აგალობელი ეწვია. მილოცვა რაჭული ალილოთი დაიწყო. მასპინძელმა ანსამბლის წევრები ჯერ სახლში, შემდეგ კი მარანში მიიპატიჟა, სადაც საახალწლო ხინი ისევ რაჭული სიმღერებით გაგრძელდა. ამ ჩემი მარნა საქართველოს უსურებდი ჯანმრთელობას, გამთლიანებას, სიყვარულს, სულკარკატყოფას, შერიგებასა და წუხილის დავიწყებას, იცოცხლეთა გარდატებას. სუფრა ტრადიციული კერძებით, ლორით, ბასილით, ხაჭაპურითა და განთქმული ლობიანით იყო გაწყობილი. სადღეგრძელოებს კი იშვიათი ხვანჭკარათი სვამდნენ. ტერმა ქათისა, ჯვარი და ხმალი, რომ მორეოდა საქართველოსა, ისევ ილოცებს ლომების გვარი იმ ლოცვით, როგორც ადრე ილოცა. გაუვარდოს კაცებო საქართველოს, რაწიდან გულოცავ მთელ საქართველოს ქართველ ხალხს. ტრადიციის მიხედვით ახალ წელს ოჯახსა და მთელ საქართველოს მესტვირე გუდას პირზე შესრულებული მესტვირულით ულოცავდა. ამ დროისთვის სულეს იყო ახალი ამბები თეთრში პირველ საათზე დაბრუნდებით დაგველოდეთ.